სოფელ პერევში რუსი ოკუპანტების მიერ მოწყობილი საქუჟაგოდან რამდენიმე მეტრში მცხოვრებმა 84 წლის მარტოხელა სოციალურად დაუცველმა თინა ბაქრაძემ საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელს დახმარებისთვის მიმართა. ალხას ბაზაძე მას სახლში ეწვია და ბარბაროვის დღესასწაული მიულოცა. ირგვლივ წყალი შემოდის და ძალიან თუ გამოვალ დგომარობაში ვარ. სოციალური დახმარება ძალიან მჭირდება. მქონდა ხომე ისიმე და ახლა მომიხდა. რისთვის მომიხდეს, მით არ ვიცი. არავინ არ ამყავს, სულ არავინ არ ამყავს. წყლის სისტემის მოგვარებას, რომელიც ფაქტიურად მთელ სახლს გარშემო აქვს ირგვლივ, წყლის დებეტი აწვება მთიდან ჩამოსული და მთელი საცხოვრებელი სახლი იმყოფება წყლის მასაში. ამ პრობლემას ვფიქრობ, რომ მოვაგვარებთ. შუამდგომლობას გავაკეთებ სოციააგენტოსთან იმისათვის, რომ შესაბამის დახმარება მიიღოს სოციალური სამსახურიდან. მალხაზ ბაზაძემ სოფლის სხვა მცხოვრებლებიც მოინახულა, მათ შორის ლიდა ენუქიძე, რომელიც ახალ წელს საკუთარ ახალ სახლში წელს პირველად შეხვდება. ხის სახლში მცხოვრები მოხუცი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობდა. ძალიან გაჭირვებაში ვცხოვრობდი. 7 წლის და 7 დღის ვიყავი მამა რო დამეღუპა და მას უკან ცხოვრობ ამ სახლში. სულ ინტერესი მქონდა იმისი რომ შემეძინა. ხან რა სწავლობდი, ხან რა, მაგრამ შედეგი ვერ დევინახე და ახლა გამგეობაც მომეხმარა, არასამთავრობოებიც მომეხმარა, მეზობლობაც მომეხმარა. ჩემი ჯგუფის ამხანაგები, მეგობრები ყველა დამიდგა გვერდში და მიაღწია ამას, ვარ ძალიან გახარებული. ლიდა ენუქიძის სახლის მშენებლობა მიმდინარე წლის გაზაფხულზე დაიწყო. სახლი საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და გაეროს ქალთა დაცვის ორგანიზაციის ფინანსური მხარდაჭერით ადგილობრივებმა ააშენეს. მშენებლობის პროცესში საჭირო მასალის ადგილზე მისატანად აუცილებელი გახდა დასახლებამდე მისასვლელი სამანქანო გზის აღდგენა. აქამდე მდინარე ღებურას ორ მხარეს ცხოვრებლები ერთმანეთს საცალფეხო ხიდბოგირით უკავშირდებოდნენ. ეს პატარა თუმცა მნიშვნელოვანი საცხოვრებელი სახლი სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა, რაშიდაც ჩვენს გარკვეული წვლილი მიგვიძღვის და გარკვეული დახმარება გაუწიეთ ამ ოჯახს. ჩვენი ძალებით შევესწრებით, რომ აი ესეთი პრობლემები, რაც თუნდაც ქალბატონ ლიდას ჰქონდა, თუნდაც ქალბატონ თინას აქვს, თითოეულ ოჯახს შევეხებით და პატარ-პატარა წვლილი შევიტანთ თითოეულ ოჯახში და დახმარების ხელს გაუწოდებთ მაქსიმალურად. ძალიან დიდი ხარდაჭერა იყო გამგეობის, გზა არ არსებობდა, გზის საერთოდ არ იყო აქ, წაღებული იყო წყლისგან. რაც იყო ის სამშენებლო, რაც უნდა აშენებულიყო, თანხები გადახდილიყო, გადაიხადა ორგანიზაცია. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელ პერევთან რუსი ოკუპანტების მიერ გავლებული ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის გავლების შემდეგ მათი სახნავს ათასი მიწები და საძოვრები მავთულფლართებს მიღმა აღმოჩნდა, რის გამოც სოფელში განსაკუთრებით მძიმე სოციალური ფონია და მსგავს დახმარებას და მუდმივ ყურადღებას როგორც ხელისუფლებიდან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მათთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. ალბათ მეორე სიცოცხლეა მისთვის, მეორე ახალგაზრდობას გაივლის ამ სახლში, იმიტომ რომ თავისი ცხოვრების მანძილზე ძალიან გაჭირებულად ცხოვრობდნენ მამის პერიოდშიდაც, როდესაც მერე დედა გარდაეცვალა და მარტო დარჩა და ძალიან ცუდგომარობაში იყო. ამ შენებლობაში ძალიან დიდი დახმარება ჰქონდა რაიონიდან, ხელმძღვანელობიდან ძალიან დიდი დახმარება ჰქონდა, ისინი გზაინდნენ დახმარე მუშასაც, საჭმელსაც, სასმელსაც, იმიტომ რომ ამას იმდენი შესაძლებლობა არ ჰქონდა. ძალიან დიდი დახმარება და მეზობლები სულ აღტრიალებდნენ. სოფელ პერევის მცხოვრებლების თქმით, კეთილი საქმისთვის თითო აგური ყველამ დადო. ახლა დაშენებული სახლი საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭალის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა, მამა გიორგი გოგესაშვილმა აკურთხა და სოფელ პერევს და სრულიად საქართველოს მშვიდობა უსურვა. ტერიტორია, რომელზეც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, წესით რა თქმა უნდა ჩვენ გვეკუთვნის და ამიტომ ვართ აქ რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ დღეს აი სულ ახლო მანძილზე უკვე ვეღარ გავდივარ და ვეღარ აღვასრულებთ იმ მოვალეობას, რასაც სასულიერო პირის მოვალეობა ჰქვია და როგორც დღეს შევასრულეთ აი ამ სახლში და ვაკურთხეთ ეს სახლი, ეს ოჯახი რა თქმა უნდა დღევანდელ დღეს, აი ესე ვერ ვაკეთებთ იქით სოფელში, ქარძმანში, მაგრამ მადლობა უფალს, რომ აი ამას ვაკეთებთ. ახალი სახლი აშენდა და შეიქმნა, შევიდა შიგნი, დაეხმარა გამგეობა და ჩვენც რაც შეგვეძლო, რა თქმა უნდა, ის გავაკეთეთ. სოფელ პერევის მცხოვრებლები ამბობენ, რომ აგვისტოს ომი, რომელიც თითოეულ მათგან შეეხო, მათთვის ჯერ ისევ გრძელდება.
თვალი მიაჩვიეს, თუმცა ვერ ეგუებიან რუსი ოკუპანტების მიერ მოწყობილ საგუშაგოს და თვლიან, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხელისუფლების მხარდაჭერაა.